მეექვსე საავტორო სკოლის გურამ რამიშვილის სახელობის სასწავლო შემოქმედებითი ლაბორატორიის პირველი პრეზენტაცია მოსწავლეებმა საკუთარი ნამუშევარი 1921 წლის 25 თებერვალს რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის თემას მიუძღვნეს. ოკუპაციის კვირეულის ფარგლებში მოსწავლეებმა დაწერეს თავისუფალი თემა ჩემი თვალი დანახული 25 თებერვალი. ერთ-ერთი გოგონას თემა ასე იწყება: ჩემთვის და ჩემი თაობისათვის 1921 წლის 25 თებერვალი 2008 წლის 8 აგვისტოს დაიწყო. სემინარის ორგანიზატორების განცხადებით აუცილებელია ამ თაობამ გაითავისოს და აღიქვას 1921 და 2008 წლებში განვითარებული მოვლენები და შესაბამისი დასკვნები გამოიტანოს, რათა არ განმეორდეს წარსული. თბილისის იუნკერთა სახელობის 52 საჯარო სკოლაში კი 1921 წელს საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაღუპული იუნკერების ხსოვნის პატივსაცემად ლიტერატურულ-მუსიკალური კომპოზიცია გაიმართა. მოსწავლეებმა იუნკერთა მიერ ბრძოლის ველიდან მოწერილი წერილები, მათი ხსოვნისადმი მიძღვნილი ლექსები წაიკითხეს და რამდენიმე მუსიკალური ნომერი ჩიაზრეს. მე თავად ვარ მაყაშვილი და ჩემთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანია ესეთ კვირეულში იუნკერთა ხსოვნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში მონაწილეობა. და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენ უნდა გავაცნოთ ჩვენს თანატოლებს მათი გმირობების შესახებ, რომ ჩვენც ასეთივე საამაყოშვილები ვიყოთ ჩვენი საქართველოს. ეს ფილმი ჩვენ მიუძღვნით 1921 წლის 25 თებერვალს მომხდარ ტრაგედიის დღეს, როდესაც საქართველო დაიპყრეს ოკუპანტმა რუსებმა. და შემდეგ გავაგრძელეთ ეს 9 აპრილის აგვისტოს ომის შესახებ და აფხაზეთის ომის შესახებაც ვისაუბრეთ.